რაღაც წითელი ხაზები, სუვერენიტეტი, ეროვნული ინტერესი, ტერიტორიული მთლიანობა, შედი ევროკავშირში და დაივიწყე ქვემო ქართლი და აფხაზეთი. დავთანხმდეთ ამას. ხო, არის რაღაც წითელი ხაზები, სუვერენიტეტი. ტყუის ქალბატონი წულუკიარი, ამგვარი დილების წინაშე ჩვენ არ ვართ. აღარ ვამახვილებ ყურადღებას იმაზე, რომ ქვემო ქართლი ახსენა და რეალურად ის ტერიტორია, რომელსაც აკონტროლებს რუსეთი, რომელიც ოკუპირებული აქვს რუსეთს, არის შიდა ქართლი და არა ქვემო ქართლი. თეა წულუკიანი არის ერთ-ერთი ყველაზე არაკომპეტენტური, მაგრამ არაკომპეტენტური ვინ არ ხავს და რამდენი არ ხავს საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლებას. ყველაზე მეტად ან ერთ-ერთი ყველაზე უფრო არაპატიოსანი პოლიტიკოსი ჩვენ სინამდვილეში. ის იტყუება ძვირფასო მაყურებელო, როდესაც ამბობს, რომ ევროკავშირში შესვლის სანაცვლოდ ჩვენ მოგთხოვენ აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის შიდა ქართლის და არა ქვემო ქართლის დავიწყებას. ეს უნდა გვახსოვდეს, რომ ის აბსოლუტურად შეგნებულად ატყუებს მოქალაქეებს, ამომრჩევლებს, საქართველოს საზოგადოებას, ქართულ საზოგადოებას. ამგვარი რამ ევროკავშირს არასოდეს არ უთქვამს პირიქით. ევროკავშირი, ნატო და მთლიანად დასავლეთი არის ჩვენი მხარდამჭერი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის და კონფლიქტის მოგვარების პროცესში. ამის ნათელი დადასტურებაა გაეროს გენერალურ ასამბლეაზე ბოლოს მიღებული რეზოლუცია ლტოლვილთა თავებაზე, ლტოლვილთას შესახებ, თუმცა ყველამ დაგვიჭირა ჩვენ მხარი. თეა წულუკიანის მფარველი რუსეთის, ბიძინა ივანიშვილის მფარველი რუსეთის და რუსეთის სატელიტი სახელმწიფოების გარდა სამწუხაროდ რამდენიმე ისეთი სახელმწიფოც არის რუსეთის სატელიტ სახელმწიფოთა შორის, გული რომ დაგწყდება დიდად, თორე რუსეთზე რომ არ დაგწყდება გული და რუსეთი რომ ამას იზამდა, ეს პრინციპში ყველამ ვიცით. მოკლედ თეა წულუკიანი არის ხიად ვიტყვი, მათყუარა. ჩვენ არ გვეუბნებიან, რომ ტერიტორიული მთლიანობა უნდა დავთმოთ, ტერიტორიები უნდა დავკარგოთ, ჩვენ გვეუბნებიან, რომ ჩვენ დაგვიჭერეთ მხარს ნებისმიერ შემთხვევაში. ეს უნდა გვახსოვდეს.